Winis მწარმოებელი კომპანია ასკანელი ძმების სასტუმრო ბიზნესში შედის. Კომპანია საერთაშორისო ბრენდის ხუთვარსკვლავიან სასტუმრო ასკანელი Trademark Collection by Wyndham-ს მიმდინარე წლის აგვისტოში გახსნის. Როგორც BMG-ს ასკანელი ძმების გენერალურმა დირექტორმა ირაკლი უგულავამ განუცხადა, სასტუმროში 80 ნომერი, რესტორნები და ბარი, ვინის სადეგუსტაციო ბარი, სპა ცენტრი, ღია და დახურული აუზები განთავსდება. Sastumro გამორჩეული დიზაინით აშენდება და მისი ერთ-ერთი შენობა ყურძნის მტევნის ფორმისა. Ორი ბლოკისგან შემდგარი სასტუმრო საინვესტიციო ღირებულება 10 მილიონი დოლარია. Აღსანიშნავია, რომ მიმდინარე წლის აგვისტოში სასტუმროს პირველი 46 ოთახიანი ბლოკი გაიხსნება. მომდენო წლის განმავლობაში კი სტუმრებს მეორე ბლოკიც მიიღებს. Სასტუმროს სრული დატვირთვით ამოქმედების შემდეგ ადგილზე 120-150 ადამიანი დასაქმდება. Mariotis umaglesi klassis Autograph Collection-ის ბრენდის სასტუმროს პარაგრაფა აბასტუმნის გახსნა 2023 წელს იგეგმება. Ამის შესახებ BMG-ს ბიძინე ივანიშვილის ტურიზმის განვითარების ფონდში განუცხადეს. Არსებული ინფორმაციით, პარაგრაფა აბასტუმნის 150 ნომრიან სასტუმროში თავმოყრილი იქნება სპა, აუზი, რესტორანი, საკონფერენციო დარბაზი და ტერასა 360 გრადუსიანი ხედით. პროექტის საინვესტიციო ღირებულება 69 მილიონი დოლარია. Jeff Bezos-ის კომპანია Blue Origin ინოვაციური ქართული პროექტის Kinder Bubu-ს მხარდამჭერი გახდა. Როგორც BMG-სთან საუბარში პროექტის დამფუძნებელი Beso Schengeli აღნიშნავს, Jeff Bezos-ის კომპანიასთან კომუნიკაცია ერთი თვის განმავლობაში მიმდინარეობდა. Შედეგად მილიარდერის კომპანია Blue Origin-ი კომპანია Kinder Bubu-ს 108 გვერდიანი წიგნის ამბანის ლეგენდის მხარდამჭერი გახდა. მისივე თქმით, ამბანის ლეგენდაზე არსებულ კონკრეტულ ილუსტრაციებში Blue Origin-ის კოსმოსისა და ხომალდების სურათები გამოჩნდება, რომელიც შინაარსობრივად თავგადასავლის სცენარს მოერგება. Წიგნსა და Kinder Bubu.com-ზე კი Blue Origin-ის ლოგო და საიტი განთავსდება. Წიგნი ანბანის ლეგენდა ქართულ, ინგლისურ და რუსულ ენაზეა შექმნილი. Მისი ფასი 18-20 ლარია. აღსანიშნავია, რომ Kinder Bubu ბავშვებისთვის პერსონიფიცირებულ წიგნებს ქმნის. Germanul companie Bock Holding Romeriț producție Sartașreso Brandeps, Hugo Bossa da Marco Polo Sațulis, Kutaisis Tauspal Industrial Zona și investire Bas Gegmos. Economicii sa ministros informații de Bock Holding Kutaisis Industrial Zona și sam Kerolo Sațarmos Gaxni Sațri Setapze, Samos Ormus Stati Adamianis da Sakme Bas Gegmos. Proiectis Ganuitare Bisparel Uratki, Esmaciunebeli Atas Hutasam de Gaizrdeba. Compania Guria Fish Farming ლანჩხუთის რაიონის სოფელ წყალწმინდაში ნორვეგიული ორაგულის მეურნეობის მშენებლობის პირველ ეტაპს წლის ბოლოს დაასრულებს. Guria Fish Farming-ს ნორვეგიიდან ჩამოყვანილი ლიფსიტებით კომპანია Guria Fish-ი მოამარაგებს. Როგორც BMG-ს კომპანიის დირექტორმა ვანო დობორჯგინიძემ განუცხადა, პროექტის პირველი ეტაპი საინვესტიციო ღირებულება 8.5 მილიონი ლარია, საიდანაც 5 მილიონი ლარი სააგენტო აწარმოებს საქართველოში დაფინანსება. მეურნეობა საწყის ეტაპზე 700 ტონა თევზის წარმოება შეძლებს. 5 წელიწად ჩიკი პროექტის საბოლოო დასრულების შემდგომ წარმადობა 10.000 ტონას მიაღწევს. ნორვეგიული თევზის რეალიზაცია ძირითადად საექსპორტო ბაზრებზე მოხდება. Guria Fish Farming-ის პროექტის ჯამური ღირებულება 200 მილიონი ლარი იქნება. კომპანიის განკარგულებაში ჯამში 10 ჰექტარი ტერიტორიაა, საწყის ეტაპზე კი მეურნეობა მხოლოდ 1 ჰექტარს აითვისებს. Პირველ მარტს თბილისში ჭავჭავაძის გამზირზე არტიზანული საცხობი ბატონები იხსნება, რომელიც მოხმარებას ფუნთუშეულ საკონდიტრო ნაწარმს, სალათებსა და სენდვიჩებს შესთავაზებს. Როგორც BMG-ს კომპანიის მარკეტინგის ხელმძღვანელმა ნუცა ადამიამ განუცხადა, პროდუქციის წარმოებას ადგილზე გეგმავენ, მოხმარებას კი როგორც ადგილზე, ასევე სახლში მიტანის მომსახურება შესთავაზებენ. ბატონების პროდუქცია საშუალო სეგმენტზე იქნება გათვლილი. აღსანიშნავია, რომ არტიზანული საცხობი მიმდინარე წლის სექტემბერში კიდევ ერთ ფილიალს ლესელიძის ქუჩაზე გახსნის. Bazarze șocolatis მწარმოებელი ახალი სტარტაპი Choco Maza გამოჩნდა, რომელიც მოხმარებელს ხელნაკეთ შოკოლადებს თავაზობს. Როგორც BMG-ს სტარტაპის დამფუძნებელმა Tamar Gogoladzem უთხრა, ამ დროისთვის მათი კომპანია სხვადასხვა შიგთავსის, მათ შორის მზესუმზირის, თხილეულის, ჩირის მქონე 15-მდე სახეობის პროდუქტს აწარმოებს. აღსანიშნავია, რომ Choco Maza ხელით მზადდება და ჯერჯერობით მხოლოდ ონლაინ არხებით იყიდება. Choco Maza შოკოლადების ფასი 5 ლარიდან 75 ლარამდე მერყეობს. Საომავლოდ სტარტაპი შოკოლადის კაფეს გახსნას განიხილავს. Წალენჯიხის მუნიციპალიტეტ სოფელ ლიაში 10 ჰექტარზე მოცვის და თხილის პლანტაციები გაშენდება. როგორც BMG-ს ფერმერმა შახი ლატარიამ განუცხადა, მიწა საქართველოს მთავრობის განკარგულების პროექტის ფარგლებში სიმბოლურ ფასად გადაეცა. მისივე თქმით, პირველი ორი წელი მიწის დამუშავებას მოხმარდება, რისთვისაც საწყისად 20.000 დოლარის ინვესტიცია განხორციელდება. აღსანიშნავია, რომ გარდა მოცვისა და თხილისა, 9 ჰექტარ მიწაზე ერთწლიანი კულტურების, მათ შორის სიმინდის მოყვანაც იგეგმება.